მოგეს ალმებით თوار ლაპარაკი ეგრეთ წოდებულ სირეცე მინდა გითხრათ რომ ეს არ არის ახალი ნიტიერება ეს არის საკმაოდ დაბალი ხარისხის ოპიოიდ ჩემცველი ასე ვთქვათ ნარევი და ის ძალიან ტრადიციული წარმომადგენელია საქართველოს ნარკოსექციაზე რაც შეეხება გაზრდილ მოხმარებას ოდენობას ბოლო კვლევის მონაცემებით ამ ტიპის ნიტირა ამ ტიპის ნარევი ასე ვთქვათ ყოველთვის პრინციპში მოცინავე პოზიციაზე იყო მაგრამ დღესაც არის საქართველოსი ძალიან აქტუალური ამ ნიტირების მოხმარება ეს არის ოპიოიდი თავისი მოქმედებით თავისი მექანიზმით თავისი სტრუქტურით და ესეც საკმაოდ დაბალი ხარისხის, მაგრამ შესაბამისად შედარებით მაღალი ხელმისაწვდომობის. არა, ნუ ეს არის ესეთი არაერთგვაროვანი ნივთიერება, რომელიც აი კიდევ ერთხელ ვიძახი, საკმაოდ ტრადიციული წარმომადგენელია. საქართველოს ნარკოსივრცეში და არა ერთი წელია, არამედ 10 წლეულები არის ეს ნივთიერება საერთოდ ნარკობაზარს ახასიათებს. ეგრეთ წოდებული ციკლურობა დროის გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩდება ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებები, მაგრამ აი ამ პერიოდს თანსდევს ასევე ძველი ასე ვთქვათ მოთამაშეების გააქტიურება პერიოდულად, ასე რომ რამე განსაკუთრებული ესეთი აფეთქების სიტუაცია ამპრევა არ აგვაქვს ნამდვილად, არის ციკლურობის მომავალი ციკლი, როცა წინა პლანზე გამოდიან ოპიოიდ ჩემცველი, ასე ვთქვათ ტრადიციული ნარკოტიკები, როგორიც არის ბუპრენორფინი და როგორიც არის ეგრეთ წოდებული სილიცი. ძირითადად რო გითხრათ, პრობლემები უკავშირდება ცენტრალურ ნერვულ სისტემას, ძირითადად ეს იწვევს სხვადასხვა ბიოლოგიურ, ბიოაქტიურ, ბიოქიმიურ ცვლილებებს და ხშირ შემთხვევაში შეუქცევა ცვლილებებს ადამიანის ორგანიზმში. რა თქმა უნდა, ფსიქიკური აშლილობის მრავალნაირი ფორმის პროვოცირება შეიძლება გამოიწვიოს ამან, განსაკუთრებით საშიშია ასევე დოზის გადაჭარბების შემთხვევაში, ოვერდოზების შემთხვევაში, სუნთქვის ცენტრის პარალიზებას და ბევრი ჩვეულებრივად ნარკოტიკებისთვის, ოპიოიდების ჯგუფის დამახასიათებელი ნარკოტიკებისთვის მოქმედება აქვს, ოღონდ უფრო დაბალი ხარისხის, ასე ვთქვათ, ვინაიდან დაბიძურებულია. იცით რა, საერთოდ ამ წუთში საქართველოს ნარკო ბაზარი არის ესეთი ასაკის მხრივ სტაგნირებული, ამიტომ ვერ გეტყვით რომ რაღაც ასაკი მინიმალური ახლა არის შემთხვევები, როცა ესპადის კვლევა გვაქვს ჩვენ, ესპადის კვლევაში საკმაოდ საგანგაშო მონაცემი იყო 2015 წლის მონაცემი, მაშინ როცა საუბარი იყო რომ 10-15% სკოლის მოსწავლეების რაღაცა შეხებაში იყვნენ გარკვეულ ნარკოტიკულ ნივთიერებასთან, მაგალითად კანაბინოიდებთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი წელს ან მომავალ წელს იგეგმება ამ კვლევის კიდევ ერთი ეტაპი, უფრო სრული მონაცემი გვექნება მაშინ, თუმცა რა თქმა უნდა დინამიური ცვლილებებია ყოველთვის წეღან აღნიშნეთ გავიმეორებ, ძალიან ხშირად გამოჩნდება ხოლმე ნარკოსივრცეზე ახალი ნივთიერება, რომელიც ახალი ტიპის რეაგირებებს საჭიროებს და პირველად ის შეტყობინების მექანიზმი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი სისტემა ნებისმიერ ანტინარკოტიკულ სივრცეში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ დროს უკვე გამართული და ალაგებული ქონდეს. სამწუხაროდ დღემდე ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება და ეს არ არის მარტო საქართველოს პრობლემა, ეს მთელი მსოფლიოს პრობლემა, ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებები, ეგრეთ წოდებული ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებები, რომლის გავრცელებაც ხდება მთელ მსოფლიოში ძალიან ბევრი სხვადასხვა გზით და ეს კარგად აპრობირებული მეთოდია თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით,
ამ ხრივ მათთან ბრძოლარი განსაკუთრებით ძნელი, იმდენად რამდენადაც ძალიან ბევრი განვითარებადი და არამარტო განვითარებადი ქვეყნის ეკონომიკის შავი ნაწილის მნიშვნელოვან ნაწილს შეადგენს სწორედ ნარკოწარმოება და ნარკოიმპორტი. ახალ ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს რაც შეეხება, ეს გახლავთ განსაკუთრებით რთული, მისი გამოვლენა და აღკვეთა იმდენად რამდენადაც ქიმიური რეაქციების საშუალებით ძალიან მარტივია მიიღო მოლეკულა, რომელსაც ექნება იგივე დამანგრეველი ეფექტი, როგორიც ვთქვათ, წინა მოლეკულას, რომელიც აკრძალულია გავრცელებისთვის და მოხმარებისთვის მსოფლიოში, ექნება იგივე თერაპიული, ასე ვთქვათ, თერაპიული ეფექტი, მაგრამ იქნება განსხვავებული სტრუქტურის შესაბამისად. ის არ ხვდება აკრძალული მოლეკულების და აკრძალული ნივთიერებების ჩამონათვალში, იმის გამო, რომ სტრუქტურულად განსხვავებულია, მაგრამ თერაპიული ეფექტი კიდევ უფრო მძიმე შეიძლება კონდეს. Ну, მოთხოვნა ზოგადად ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისებზე და ასევე ნარკოლოგიურ, ადიქტოლოგიურ სერვისებზე არის ტრადიციულად მაღალი. მაგალითად, შემიძლია გითხრათ, რომ ფსიქიკური ჯანმრთელობის ნარკომანიის პრევენციის ცენტრი პრაქტიკულად სრულყოფილად არის დატვირთული, სრულად არის დატვირთული, ასე ვთქვათ, უბრალოდ ძალიან საინტერესო დინამიკა მომართვების კუთხით. ესეც უკავშირდება, ვთქვათ, ახალ ნივთიერებების გამოჩენას და შესაბამის მათი მოხმარებით გამოწვეულ დამანგრეველ ეფექტებს. ამ პერიოდისთვის მინდა გითხრათ, რომ განსაკუთრებით აქტუალურია ამფეტამინების მოხმარებით გამოწვეული ფსიქოზები, რომელიც აი პირდაპირ კორელაციაშია ამ ნივთიერებების მიღებასთან და ასევე, რაც ყველაზე ცუდია, ვთქვათ, ერთჯერად მიღებამაც კი ნებისმიერი ნარკოტიკული ნივთიერები შეიძლება გამოიწვიოს პროვოცირება არა მარტო, ვთქვათ, ნარკოგენული ფსიქოზის, არამედ ჩვეულებრივი არანარკოტიკული ენდოფსიქოზებისა, რომელიც, ვთქვათ, რომლის მიმართ წინასწარ განწყობა ჰქონდა ორგანიზმს, მაგრამ აი ამგვარი თუნდაც ერთჯერადი მიღება იძლევა საშუალებას აი ამ დაავადების მანიფესტირების. დიახ, მე შემიძლია გითხრათ, რომ მაგალითად ეგრეთ წოდებული კლუბური ნარკოტიკების მიღებას, თუმცა მე კატეგორიულად არ მესმის, რას ქვია კლუბური ნარკოტიკი, ან რას ქვია რეკრეაციული ნარკოტიკი. ნარკოტიკი არის თავისი დამანგრეველი თვისებით აბსოლუტურად ერთმნიშვნელოვანი და არ ვიცი, კიდე ერთხელ ვიძახი, რომ არ შეიძლება ნარკოტიკებთან ენის მოჩლექვით და საალერსო სახელებით საუბარი. ერთჯერად მიღების შემთხვევისაც კი ჰქონია ჩვენ შემთხვევა და ჰქონია არაერთი შემთხვევა ამ მხრივ, როცა ხდება უმძიმესი ფსიქიატრიული დაავადებების მანიფესტირება, შიზოფრენიის მანიფესტირება მაგალითად, ვითარდება სრულყოფილი კლინიკური სურათი და ძალიან რთულია მერე ამ დაავადების კუპირება, ან გადაყვანა არამწვავე ფაზაში, იმდენად რამდენადაც ახალგაზრდა ორგანიზმი, რომელიც არ არის მზად, ასე ვთქვათ, და გააჩნია დაბალი ტოლერანტულობა ნარკოტიკული ნივთიერების მიმართ და მითუმეტეს, როცა ეს ხდება აბსოლუტურად გაუცნობიერებლად იმისა, თუ რა ტიპის ნარკოტიკს იღებს ადამიანი, ერთჯერად მიღებაც კი შეიძლება კატასტროფული საფრთხის შემცველი აღმოჩნდეს, როგორც ფსიქიკური ჯანმრთელობისთვის, ასევე სიცოცხლისთვის. ზედოზირების შემთხვევების გამო ჩვენს კლინიკას არ მომართავენ პაციენტები, მიმართავენ გადაუდებელი დახმარების და კატასტროფის მედიცინის ცენტრებს, შესაბამისად სრულყოფილი ინფორმაცია ამ სტაბილაზე სამსხვერპლად. ჩვენ ვიკითხავთ ფსიქიატრიულ კლინიკაზე ორი ცენტრი, რომელიც ჩნდება ჩინეთში. თავისთავად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. იმდენად რამდენადაც იზრდება საწოლ ფონდი დღესდღეობით საქართველოში ფსიქიატრიული დაწესებულებების საწოლ ფონდი არის სრულად ათვისებული და მოთხოვნილება იმაზე, რომ თქვათ, ახალი ცენტრები გაკეთდეს აი ამ კუთხით სტაციონარული მომსახურების, თუმცა ხაზს უსვამ, რომ ეს ცენტრები არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ სტაციონარული ცენტრები, არამედ იქნება პოლიფუნქციური ფსიქიატრიული ცენტრები, აქ იქნება თემზე დაფუძნებული სერვისებიც, აქ იქნება ამბულატორიული სერვისებიც, აქ იქნება კრიზისული ინტერვენციის ცენტრი, შეიძლება რომ ამუშავდეს. რამდენი ადგილი გვაქვს საქართველოში,
ავე ფსიქიატრიულ საწოლებს გულისხმობთ. დიახ. აქ ჩვენ უნდა განსხვავოთ სუბიექტური და ობიექტური მდგენელი ამ პრობლემისა. ის რომ ადგილები არ არის არ შეესაბამება სინამდვილეს, იმდენად რამდენადაც ხო. ეს მთლიანად საქართველოში რეგისტრირებული საცოლ ფონდი აი ამ კუთხით არის დაახლოებით 1300-მდე. მაგრამ აქ დგას მეორე თემა. ეს საცოლები არ არის ხოლმე სრულყოფილად დატვირთული, მწვავე და გადაუდებელი შემთხვევების გამო, არამედ მათი ძირითადი ნაწილი ასე ვთქვათ, უჭირავთ ქრონიკულ პაციენტებს, რომლებიც მიზეზთა და მიზეზთა გამო, ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო, იმყოფებიან მაინც ამ ინსტიტუციებში, თუმცა რეალურად კონკრეტულ შემთხვევაში აქტიურ სამედიცინო ინტერვენციებს არ საჭიროებენ. და ის ახალი რომელიც შენდება, რამდენად გულგევრაქული საათ შენდება და როდისთვის ფიქრობთ, რომ გაიშვა? ეს პროცესი დიდი ხანია მიდის საქართველოს რამდენიმე სახელმწიფო შტოში მოხდა აი ამ პროცესის ინიცირება და შემდეგ უკვე რატიფიცირება. ახლა ჩვენ ველოდებით ჩვენს პარტნიორებს ჩინეთის სახალხო რესპუბლიკიდან, რამდენადაც მე ვიცი, უახლოეს დღეებში არის დაგეგმილი მათი ვიზიტი აი ამ კუთხით. დაგეგმილია ორი ცენტრის, ორი ფართოპროფილური ცენტრის სამუშაოება თელავში და სენაკში. ეს არის გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის კუთხით უაღრესად მნიშვნელოვანი პროექტი, იმდენად რამდენადაც თელავის რეგიონში, მთლიანად მიმდება რეგიონში, კახეთის რეგიონში სტაციონარული სერვისი პრაქტიკულად დღესდღეობით არ არსებობს და არ მუშაობს და იგივე სიტუაცია არის სენაკის მიმართულებით კერძოდ სამგრელოს რეგიონში. ამდენად ეს ორი ცენტრი რა თქმა უნდა ბევრად უფრო ხელმისაწვდომს და კომფორტულს გახდის შესაბამისი სერვისების მიწოდებას ადგილობრივი მოსახლეობისთვის. და ხალხს უსვამ, ეს არ არის ფართო მონოპროფილური ცენტრი, კიდე ერთხელ უბრალოდ იმიტომ ვაპელირებ ამას, რომ დღესდღეობით რა თქმა უნდა დეინსტიტუციონალიზაცია ფსიქიატრიული სერვისების არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა საქართველოში და აი ეს ბჭყალებში სტიგმა, რომ ეს რაღაც ტიპის დახურული დაწესებულება იქნება, სადაც ხალხს დაამწყვდევენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს არის აბსოლუტურად უსაფუძვლო. ორივე ცენტრი იქნება ფართოპროფილური მომსახურების. არა, ფაქტია, რომ მოთხოვნილება არსებობს აი ამ კუთხით, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვიძახი, საერთოდ სოფლიოში მზარდი პროცესია ფსიქიატრიული დაავადებების ზრდის და ტემპის მატების, ამას რამდენიმე გლობალური მიზეზი გააჩნია, თუ გვექნება სული შეგვიძლია მიზეზებზეც ვილაპარაკოთ, მაგრამ რა თქმა უნდა საქართველოს ამ პროცესებისგან იზოლირებული ვერ არის, შესაბამისად ფსიქიატრიულ სერვისებზე მოთხოვნა როგორც თესოფლიოში საქართველოში ზიზრდება და ამას სჭირდება კონკრეტული რეაგირება სერვისების გაფართოვების და ხელმისაწვდომობის დისკუსია. რამდენია შეგიძლიათ თქვა, რიცხვები თუ გაქვთ, მაგრამ 2018 წელს რამდენი იყო მომართვიანობა? დღეს ისეთ რა ასე რთულია ერთმნიშვნელოვნად გითხრათ რამდენი იყო მომართვიანობა. საერთოდ აი ამ პოპულაციის მხრივ დაახლოებით 3-დან 6%-მდე თესოფლიოში საჭიროებს ფსიქიატრიული სერვისის მიწოდებას აქტიურ ფაზაში, ასე ვთქვათ, თორემ რა არის უფრო პესიმისტური პროგნოზებიც, როცა ვთქვათ არა მარტო პროგნოზები, არამედ გათვლები, სადაც საუბარია, რომ დაახლოებით 20%-მდე მსოფლიო პოპულაციის პერმანენტულად საჭიროებს ფსიქიატრიული პროფილის სერვისების მიღებას, მაგრამ დღესდღეობით აი ყველაზე უფრო ვალიდური კვლევები გვაძლევს ამ მონაცემს, რომ მთელი პოპულაციის დაახლოებით 3-დან 6%-მდე საჭიროებს აქტიურ ფსიქიატრიულ დახმარებას. თუ გაქვთ რაიმე რეკომენდაციები ხასუს, კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა, დიდი მადლობა. ეს არის ძალიან დიდი და ძიმე პირამიდის წვერვალი აი ეს პრობლემა, რასაც ჩვენ უკავშირდებით. დღესდღეობით. იმდენად რამდენადაც კონკრეტული სისტემის სამუშაოება, ანტინარკოტიკული სისტემის სამუშაოება, ეს არ არის ძალიან მარტივი პროცედურა, ეს არის დროში და სივრცეში გაწერილი სისტემა და უკავშირდება ძალიან ბევრ მდგენელს. ის რომ დღესდღეობით სამწუხაროდ ნარკოტიკების მოხმარება პოზიციონირდება როგორც გარკვეული
აქტი პროტესტისა საზოგადოების მიმართ, ან აქტი პიროვნული თავისუფლების აქმისა, ან აქტი რაღაც ასე ვთქვათ ინდივიდუალობის გამოვლინებისა, ეს არის იმ პროცედურების შედეგი და იმ პროცესების შედეგი, ის იმ მომსწრეებს ჩვენ ყველა ვიყავით დაახლოებით რამდენიმე წლის წინ, აი არ ვიცი ზუსტად წელი არ მინდა ამერიოს, როცა მიდიოდა აგრესიული კამპანია. დღეს უნდა დავიწყოთ ეს თემა, უნდა დავიწყოთ მაქსიმალურად ადრე ბავშვებთან და პოპულაციასთან მუშაობა აი ამ კუთხით. საგანმანათლებლო აქტივობა, პრევენცია და პროფილაქტიკა არის წარმატებული ანტინარკოტიკული სისტემის ქვაკუთხედი და არა მარტო ქვაკუთხედი, არამედ საფუძველი. ამის გარეშე წარმატებულ სისტემაზე საუბარი არ შეიძლება რომ იყოს, იმდენად რამდენადაც თუ კი არ გვექნა საგანმანათლებლო პროფილაქტიკური და პრევენციული აქტივობები ამ კუთხით, რა თქმა უნდა, მარტო დაავადებების წინააღმდეგ ბრძოლა არ იქნება ეფექტური. და ჩვენი როგორც საზოგადოების, ჩვენი როგორც სახელმწიფოს პირდაპირი მოვალეობა რომ ამ კუთხით გავაქტიურდეთ და ვიყოთ უფრო მაქსიმალურად მობილიზებულები ამ კუთხით. ახლა ძალიან დიდი მადლობა რომ ამ თემას შევეხეთ, იმდენად რამდენადაც მინდა კიდე ერთხელ წარმოგიდგინოთ პრევენციული პროგრამა კომპასი, რომელიც ხორციელდება ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის და პოლონური არასამთავრობო ორგანიზაციების პრაისტერნოს ურთიერთთანამშრომლობით. ეს არის პროექტი, რომელსაც აფინანსებს პოლონეთის სახელმწიფო უწყება, ანტინარკოტიკული ბიურო, და ჩვენ ამ პოლონელ მეგობრებთან და პარტნიორებთან ერთად უკვე რამდენიმე წელია თანამშრომლობთ. პირველ ეტაპზე იქნა ჩატარებული აქტიური ტრენინგი ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების და პროფესიული თემის წარმომადგენლების მონაწილეობით და ხაზი მინდა გაუსვა და აღნიშნო ხაზგასმით და ძალიან კაფიოთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის აქტიური ჩართულობის გარეშე და პროფესიული თემის ჩართულობის გარეშე და მომხარებელთა თემის ჩართულობის გარეშე ნარკოტიკების წინააღმდეგ მიმართული ყველანაირი მცდელობა იქნება კეთილსურვილები და კეთილსურვილებს აიქენას მიმყოლავთ ყველა ვიცით. და უკვე მეორე ეტაპზე, უკვე მიმდინარე ეტაპზე ჩვენ პარტნიორების მიერ მომზადებული იქნა 10 პედაგოგი და ფსიქოლოგი სკოლებში წარმომადგენლები მუშაობისთვის ბავშვებთან, მუშაობისთვის მშობლებთან და აი ეს არის ხელში მიჭირავს ახლა ლიტერატურა, რომელიც გამოცემული იქნა ქართულ ენაზე. ყველაზე პრობლემურ ასაკზე, რაც უკავშირდება 10-დან 15 წლამდე. დიახ, არა მარტო 10-დან 13 წლამდე, 15 წლამდე მუშაობის კუთხით. ეს არის პროგრამის განხორციელების სახელმძღვანელო, სახელმძღვანელო მშობელთათვის და მოსწავლეებისთვის, ცალკე ადამიანები, რომელიც იქნებიან ჩართული ამ პროგრამაში. ეს არის ევროკავშირში ადაპტირებული სისტემა და მორგებული ქართულ რეალობაზე. მართლა არ გადაჭარბებით ნათქვამი არ გამოვიდა, თუ ვთქვით, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობა და წინგადადგმული ნაბიჯი. უბრალოდ აი სამი ეგზემპლარი, რომელიც პირადად ჩემთვის ძლივს მოახერხე გადანახვა, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოცულობით ეს საბეჭდი მასალა პირველადი მოთხოვნის შემდეგ მეორეჯერაც იქნა მოთხოვნილი აი ამ ჩვენი პედაგოგების მიერ და მათთვის იქნა მიწოდებული, იმიტომ რომ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, უკვე ამ პირველი ეტაპის მომზადების შემდეგ ამ პედაგოგების და ფსიქოლოგებისა და ტრენინგების კუთხით ეს პროცესი მიმდინარეობს ახლა ამჯერად უცხოეთ რეჟიმში ხდება ძალიან ბევრმა საგანმანათლებლო დაწესებულებამ და ძალიან ბევრმა ორგანიზაციამ გამოთქვა სურვილი რომ ჩართული ყოფილიყო ამ პროგრამაში.